საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. საღამოშუბების მოგესალმებით. ეთერში აქვს საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა პიკის საათი. მცირე შესწორებით დღეს პროგრამას გაუძღები მე ნინო რამიშვილი. ფიქობ საკმაოდ აქტუალური და საინტერესო თემა გვაქვს თქვენი იმედი იმის რომ გამოგვეხმაურებით და აქტიურად დაგვიშვათ თქვენთვის საინტერესო კითხვებს. როგორც მოგეხსენებათ საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტმა მაუწყებლის განვითარების 4-წლიანი გეგმა მედიას წარუდგინა. როგორც მაუწყებლის გენერალურმა დირექტორმა ვასილ მაღლაფერიძემ განაცხადა, მაუწყებელში დიდი პროექტები დაიწყო, რაც ახალი ტელევიზიის შექმნას გულისხმობს. ამ გეგმებზე სასაუბროდ დღეს მოვიწვიეთ საზოგადოებრივი მაუწყებლის სტრატეგიული განვითარების სამსახურის ხელმძღვანელი ქალბატონი იანთაძე და საზოგადოებრივი მაუწყებლის პროგრამის გავრცელების სამსახურის უფროსი ბატონი სურაბჭელიძე. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ვიცი რომ ეს ძალიან ცხელი დღეებია, ბევრი შეხვედრები გაქვთ საქმეები, მაგრამ დიდი მადლობა, ფიქრობ ეს არის თემა, რომელსაც მაუწყებელი აუცილებლად უნდა გამოეხმაუროს. სმენელს კი შევახსენოთ ჩვენი ტელეფონის ნომრებს 2409192 2409192, აქტიურად დაგვირეკეთ და დაგვიშვით კითხვები. აქტუალური დღის წესრიგი, სასარგებლო ინფორმაცია, ახალი ინტერპრეტაციები, აზრთა მრავალფეროვნება. საღამოს პიკის საათი. საღამოს პიკის საათი. დავით პაიჭაძესთან ერთად. სამშაბათ დღეებში 17:00-სა და 5:00-ზე. ტალღაზე FM 102.4. პიკის საათი ბრუნდება ეთერში. დღეს ვლაპარაკობთ იმ 4-წლიან გეგმაზე, რომლის პრეზენტაცია დღეს მოხდა. ბატონ ზურაბ, თქვენის ნებართვით თქვენთან დავიწყებ საუბარს. რაში მდგომარეობს ტექნიკური გადარიგება ეს 4-წლიანი გეგმა, რომლის პრეზენტირება მოხდა დღეს და რომლის თანახმადაც სრულად ახალი ტიპის საზოგადოებრივი მაუწყებლის მიიღებთ, როგორც შინაარსობრივად, ისე ტექნიკურად? მოგესალმებით. მე წარმოვედგენ ტექნიკურ დეპარტამენტს და ამიტომ უფრო გესაუბრებით ამ პროექტის ტექნიკურ მხარეზე. ამის გამო დავკონკრეტდები გარკვეულ ტექნიკურ ნიუანსებზე, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ თანამედროვე სატელევიზიო პროექტები გამოიყურებოდნენ და ჟღერდნენ ისე, როგორც ეს ჩვენს მაყურებელს ესიამოვნება. მთავარი რაც ტექნიკური მხრიდან პრიორიტეტად შანს და რასაც შეატყობს ჩვენი მაყურებელი, ალბათ იქნება ის, რომ ჩვენ 2017 წლის ბოლომდე დაგეგმილი გვაქვს დიდწილად მოვასწროთ, გადავაიარაღოთ ახალი ამბების სამსახური ისე, რომ ჩვენი ახალი ამბების სამსახურის მუშაობა გახდეს გაცილებით უფრო ოპერატიული, ხარისხიანი გამოსახულებით, ხარისხიანი ხმით, ჩვენი ჟურნალისტების მუშაობა. ხარისხეული პირობებით, როგორც ბატონო მასალა და ყველა გამოსახულება. სამუშაო პირობებთან არის დაკავშირებული ამ ახალი ამბების თანამედროვე ტექნოლოგიური პლატფორმების განვითარება და მათი, ასე ვთქვათ, შემოყვანა საზოგადოებრივ მაუწყებელში ტექნიკურად. იმიტომ რომ ეს ძალიან სჭირდებათ ჩვენს ჟურნალისტებს, რათა მათ შეძლონ ოპერატიულად, კარგი ხარისხით და კარგი საცგერი პროდუქცია შექმნან მაყურებლისთვის, რომელიც ამავდროულად იქნება ძალიან ინფორმატიული და მოვლენებზე რეაგირებას მოახერხებს სხარტად. ხისიერად. აი ამ გეგმაში, რომელიც დღეს იქნება წარმოდგენილი, ცენტრალური ადგილი უკავია ინტეგრირებულ ნიუზრუმის პროექტს. მე მინდა რომ ორივე სტუმრო მოხალოთ, მე იამას და ბატონ აზურავაც მეპასუხონ, რა არის აი ეს განსაკუთრებულობა ინტეგრირებულ ნიუზრუმის. ხო, შეიძლება ბევრი კითხვა სწორედ ქალბატონია ამ მიმართულებით და ისე დღეს, როგორც თანხასთან დაკავშირებით, მე ფიქრობ ეს არის მაინდამაინც მნიშვნელოვანი უფრო სხვა ასპექტი. შეიძლება კითხვის დასმა, რა არის განსაკუთრებულობა ინტეგრირებული ნიუზრუმის? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელებს, დიდი სიამოვნებით. რა შეეხება ინტეგრირებულ ნიუზრუმს, ჩვენ როდესაც მოვედით პირადად მე სამუშაოდ საზოგადოებრივ მაუწყებელში, აქ უკვე დაგხვდა ინტეგრირებული ნიუზრუმის კონცეფცია. იცით თქვენ აქ მუშაობთ დიდი ხანია, რომ და ამიტომ იცით, რომ დაახლოებით 1 წელია უკვე რაც არსებობს ეს პროექტი ინტეგრირებული ნიუზრუმის, მაგრამ აქამდე არსებობდა ქაღალდზე და ახლა ვცდილობთ, რომ ის რაც იყო ქაღალდზე, გადავიტანოთ რეალობაში. ინტეგრირებული ნიუზრუმის
რომ მინიშნავს პირველ რიგში იმას, რომ ჩვენ ვმუშაობთ თანაბრად სამ პლატფორმაზე, ეს გახლავთ ვებ პლატფორმა, ეს გახლავთ რადიო და ეს გახლავთ ტელევიზია და ჩვენთვის იქნება ეს გადაცემები, რომელიც ახალი და მიმდინარე ამბების ბლოგში მომზადდება, თუ ის გადაცემები, რომელიც მომზადდება მედია წარმოების ბლოგში, განიხილება აუცილებლად აი სამივე, როგორც სამივე პლატფორმის პროდუქტი. ეს შეიძლება ითქვას სიახლეა, იმიტომ რომ ტელევიზიები, როგორც წესი, ვერ აძლევენ თავის თავს უფლებას, რომ დიდი დანახარჯები ჩადონ რადიოში და ვებზე განსაკუთრებით, იმიტომ რომ რეკლამა განსაკუთრებით ვებზე საქართველოში არის ძალიან ცოტა. ამიტომ ხო, პრაქტიკულად არ არის. ამიტომ ჩვენ რაკეღა სხვა ტიპის მაუწყებელი ვართ და ჩვენ გვაქვს სერიოზული თანხა გარანტირებული ბიუჯეტიდან, ჩვენ შეგვიძლია რომ პირველი გარღვევა მოვახდინოთ სწორედ ვებ პლატფორმაზე და ჩვენ ბევრად მეტად გავაძლიეროთ ჩვენი ვებ პლატფორმა, ვიდრე აქვს მაგალითად ჩვენს ყველაზე მრავალრიცხოვან მაყურებლიან ტელევიზიებს, როგორც არის რუსთავიორი და იმედი. ამიტომ ჩვენ იმედი გვაქვს, რომ უახლოეს პერიოდში საზოგადოებრივი მაუწყებლის ვებ პლატფორმა, რომელიც იცვლება და რომელიც ზაფხულის ბოლოს იქნება აბსოლუტურად განახლებული, იქნება ბევრად ძლიერი ყოველმხრივ, ტექნიკურადაც, შინაარსობრივადაც, ვიდრე სხვა ტელემაუწყებლების ვებ პლატფორმები. აი ეს არის ერთი მნიშვნელოვანი სიახლე და მეორე არის ის, რომ თვითონ ნიუსრუმში, როგორც რადიოში, ასევე ტელევიზიაში მართვა არის ჰორიზონტალური, მართვა ხდება ჰორიზონტალური, სუპერ დესკზე, ეგრეთ წოდებულ სუპერ დესკზე ხდება ყველა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება, ეს რაც ეხება ახალი და მიმდინარე ამბების ბლოგს, და გარდა ამისა ჩვენი ჟურნალისტები არიან გარკვეული სპეციალობებით, ასე ვთქვათ, სიღრმისეული ცოდნის მფლობელები და გვინდა რომ ეს პროცესი კიდევ და კიდევ მეტად გავაღრმავოთ და თუ ადამიანი მუშაობს ეკონომიკის მიმართულებით, მუდმივად იმუშაოს მხოლოდ ამ მიმართულებით, თუ მუშაობს ვთქვათ კულტურის სფეროში, იმუშაოს მხოლოდ კულტურის სფეროში, პოლიტიკაში თუ მუშაობს მხოლოდ პოლიტიკაში და სამაგიეროდ აი თავის სფეროში ფლობდეს ექსპერტულ ცოდნას. მაქსიმალურად იქნება გამოყენებული ეს. აბსოლუტურად დიახ და აი ეს ორი არსებითი სიახლე ახლავს აი ამ ინტეგრირებულ ნიუსრუმს. ბატონ შურავ, როგორც პროგრამების გავრცელების სამსახურის ხელმძღვანელი, თქვენ როგორ ხედავთ ახალი ნიუსრუმის განსაკუთრებულობას და ერთი კითხვის თქვენ ერთად ჩაკითხებთ, რატომ კეთდება ნიუსრუმი ძველ შენობაში, როცა პარალელურად აი ეს ყოლას უჩდება კითხვა და მოდით კიდევ ერთხელ გავაკეთოთ. განმარტება თქვენს კითხოთ, ხოლმე ამაზე თუ კი გსურთ რომ უპასუხოთ, რატომ ძველ შენობაში? კარგი, მოდით დაუკვირდეთ ამ საკითხს. როდესაც ჟურნალისტები მუშაობენ ახალი ამბების პროგრამის შემადგენელი კონტენტის დამუშავებაზე, მის შერჩევაზე, მის რედაქტირებაზე, ძველებური სისტემით წარმოიდგინეთ თავი ბიბლიოთეკაში, სადაც თქვენ დაყოფილიც კი არა გაქვთ თემატურად, დაყოფილი არა გაქვთ ქრონოლოგიურად პროდუქტი, რომელიც უნდა შეისწავლოთ, განიხილოთ, რომელიც დღეს შემოვიდა და თაროზე დადგა. თქვენ ძალიან გაგიჭირდებათ ოპერატიულად, სისტემატიზირებულად მოახდინოთ სამუშაო პროცესი. ამის გამო ეს ნიუზრუმი არ არის მარტო რაღაც ტექნოლოგია, რომელიც ვირტუალურად არის ჰაერში, ეთერში, სადღაც გაწერილი კომპიუტერებში. ფიზიკურად, რა თქმა უნდა, ის მოითხოვს საკმაოდ მძლავრი სერვერების განთავსებას, ის მოითხოვს თვითონ ნიუზრუმის ყოველი სამუშაო ადგილის დეტალურ განხილვას, რა სჭირდება, რანაირი ქსელის მიყვანა სჭირდება, რა ეგრეთ წოდებული user interface-ები, რომელთანაც ისინი მუშაობენ. ეს არის მარტივად რო ვთქვა და ქართულად რო ვთქვა, ეს არის ის ინსტრუმენტი და ხელსაწყო, რითიც ჟურნალისტები მუშაობენ შემოსულ მასალებთან, ახდენენ მათ გადარჩევას, რედაქტირებას. ეს ყველაფერი მოითხოვს თავისებურ მიდგომას. იმის გამო, რომ მაუწყებლის ძველი შენობა დღესდღეობით შეიცავს ცენტრალურ სერვერს, რომელსაც არ აქვს ალტერნატივა მაგალითად შენობაში, რომელიც შემდეგი წლების განმავლობაში დაგეგმილია როგორც ძირითადი პლატფორმა ჩვენი ტექნიკური განვითარების.
ამიტომ რა თქმა უნდა სერვერთან სიახლოვე არის ერთ-ერთი პირველი ტექნოლოგიური მოთხოვნა, რაც პროდუქტიულობას და ოპერატიულობას, ახალი ამბების მუშაობის, ახალი ამბების მოგროვების, მათი რედაქტირების აჩქარებს, როდესაც ისინი ერთჩენობაში არიან განთავსებული და არ ქმნის დამატებით ტექნოლოგიურ პრობლემებს. მეორეც, ახალ სისტემებზე გადასვლა, ახალი სისტემების დანერგვა სასურველია მოხდეს შენობაში, რომელიც მზადა ტექნოლოგიურად თავის ქსელებით, ყველა მოთხოვნებით, რასაც დღევანდელი ტექნოლოგიები უყენებენ ტექნიკის სამუშაო თუ ხალხის სამუშაო, თანამშრომლების სამუშაო ადგილებს იყოს მოწყობილი. და რა თქმა უნდა, ძველ შენობაში ნიუზრუმის არსებობა ჩვენ მოგვცემს იმისთვის საკმარის დროს, რომ არ გაკეთდეს დაჩქარებულად და გაკეთდეს გეგმაზომიერად და წლებზე გათვლილი გადაიარაღება იმ შენობისა, რომელშიც შემდეგ უნდა მოხდეს ნიუზრუმიც და ბევრი სხვა ტექნოლოგიური პლატფორმაც, რომელიც ემსახურება ჩვენი პროდუქციის შექმნას, როგორც რადიოსთვის, ასევე ტელევიზიისთვის. და მე მინდა აუცილებლად ვთქვა, რომ გაერთიანებული ნიუზრუმის ტექნოლოგიური პლატფორმა ძალიან კარგი საშუალებაა იმისთვის, რომ რადიომაუწყებლობის რაღაც კონკრეტული ნიშიდან გამოვიდეს რადიო, ტელემაუწყებლობის კონკრეტული ნიშიდან გამოვიდეს ტელევიზია და მათ შეძლონ ერთმანეთთან ჰორიზონტალური მეტი კავშირების დამყარება, რასაც მსმენელი, აღურებელი თავის თავზე იგრძნობს, რა თქმა უნდა. დავამატებ, ბატონო, შეიძლება საქმე ის არის, რომ დღეს სხვა შორის ბატონმა გრიგოლ გოგელიამმა სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარემ ძალიან კარგად განმარტა და ეხა ბატონმა ზურაბმაც ძალიან დაწვრილებით განმარტა. ახალი ტიპის ინტეგრირებული ნიუსრუმი მოითხოვს ახალ გარემოს აუცილებლად, იმიტომ რომ იქ იქნება სრულიად სხვანაირი მართვა ნიუსრუმის. იქნება ეს ტელევიზიის ნიუსრუმი, ეს ერთიანი ნიუსრუმია ტელევიზიის და რადიოს ნიუსრუმი, ხო? ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი გათვალისწინებული იქნება ახალ შენობაში, მაგრამ ეს იქნება 3 წლის შემდეგ და თუ ჩვენ დავრჩებოდით ისევ იმ სართულზე, მეორე სართულზე, დიახ, სადაც ვართ ახლა, თქვა ტელევიზია და რადიო სადაც არის, ხო? და ასე ცალ-ცალკე იქნებოდით. იმ ახალ ტექნოლოგიებს ვერ დავნერგავდით, ამიტომ ჩვენ თუ გვინდა რომ გადავიდეთ ახალ ტექნოლოგიებზე და თქვა ტექნიკურად და განსაკუთრებით ტექნოლოგიურად გავიმართოთ, ეს აუცილებლად უნდა მომხდარიყოს სხვა გარემოში, რომელიც იქნებოდა ადაპტირებული ამ სიახლეებთან. აი ეს მოხდება ძველი შენობის მესამე სართულზე, რომელიც ადრე დირექტორების სართული იყო. დირექტორებმა დატოვეს თავისი კაბინეტები, დიახ, მათ შორის გენერალურმა დირექტორმა, ეხლა იქ მიდის რემონტი და ამის შემდეგ დაახლოებით 2-3 წლის განმავლობაში ჩვენ ყველა ერთად განთავსდებით აი ამ ტექნოლოგიურად გადაიარაღებულ და ტექნიკურადაც განახლებულ გარემოში. ამის შემდეგ მხოლოდ, როგორც ბატონმა ზურაბმა ბრძანა, ნელ-ნელა გამართება ახალი შენობა, უბრალოდ ფაქტობრივად ახალი კომპლექსი შენდება და გადავალთ იქ უკვე გვეცოდინება როგორ მუშაობთ ამ ახალ ტექნიკასთან, ტექნოლოგიურ სიახლეებთან და ბევრად წარმართული იქნება. სამი წელი დრო უნდა დაგვეკარგა ფაქტობრივად, ახლა ჩვენ რომ ამ პლატფორმაზე დავჩენილყავით, ეს ჩვენ არ არის შეიძლება. ეს ხომ სამი წლის მერე ჩვენ ვიქნებით სხვა, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ უკვე ამ წლის ბოლომდე დიახ შედეგი გქონდეს. და თემა, რომელიც ყველაზე საინტერესოა, ყოველთვის ბევრი ინტერესებს არის თანხები და დაფინანსების წყაროები, კრედიტი ახსენა დღეს გენერალურმა დირექტორმა და არავინ სხვადასხვა არ აქცევს ყურადღებას იმას, რომ საუბარია იმაზე, რომ ეს მინიმუმ 7-წლიანი პროექტია და არ იქნება მაუწყებლის წლიანი ხარჯის 10%-ზე მეტი, მაგრამ აი თანხა თვითონ ჭრის ძალიან ყურს და მინდა რომ ხალხთან თქვენს გააკეთეთ ამაზე განმარტება და ბატონო, რომ თუ შესაძლებელია თქვენს. ხო, ძალიან კარგი იქნება, რომ ბატონი ნოდარი მოიწვიოთ ჭიჭინაძე, ვისაც ეს ეხება უშუალოდ, იმიტომ რომ მოდის თორე ხსდილობს. არა, მოვა აუცილებლად, საქმე ის გახლავთ, რომ როგორც ბატონი ნოდარი ამბობს, ჩვენს ოპერაციულ ხარჯს ყოველწლიურს არ დააკლდება არაფერი, იმიტომ რომ რასაკვირველია საუბარია სესხის არნებაზე, მაგრამ იცით თუ რომ თრიანიში და პროდუქტის 0.14% არის ჩვენი დაფინანსება და პროგნოზი თრიანიში და პროდუქტის გაზდის არის ზუსტად ისეთი, რაც ჩვენ გაგვიზდის ტელევიზიაში შემოსავალს და ის საოპერაციო ხარჯი, რაც ახლა გვაქვს, დაგვრჩება ისევ მომავალ წლებშიც და იმ დანამატ
კონკრეტული ხარჯი ჩვენ შევძლებთ ამ კრედიტის შემოსავლს, თუ არ გაზრდის ნამდვილად ბიუჯეტს, ასე რომ ვთქვათ, ეხა ეს გლობალურად არ დააზიანებს. ფაქტი 10%-ზე ნაკლები, ამიტომ არ ამატება. ნამდვილად ბიუჯეტი არ დააზიანდება, ეს არის ის ხარჯი, რომელსაც ერთდროულად ვერ გაიებს. ეხლა არ არსებობს ესეთი ორგანიზაცია. ყოველ შემთხვევაში ჩვენი ორგანიზაცია არ არის ისეთი, რომელიც მოერევა ამ ხელა გადაერაღებას. საქმე ის არის, რომ სამწუხაროდ ამ ტელევიზიაში ბევრ ამაზე ფიქრობდნენ, მაგრამ აი ესეთ განახლებაზე და გლობალურ განახლებაზე არის ხო, შეგვიძლია ლოკალური პატარ-პატარა. კი ბატონო, ძალიან ბევრი წელი არ უზრუნვია და აქვე ვიტყვი იმას, რომ დიდხანს ტელევიზია საზოგადოებრივი მაუწყებელი იყდი და ვალებს. ამიტომ ვერაფერს ვერ იტყვე ახლა. ბევრი წელი წავიდა და რაღაც ვიღაცნი და გვერდი კონდა არის გასტუმრებაში და ახლა როდესაც ჩვენ ვართ იმ გამოწვევის წინაშე, რომ ნამდვილად უნდა მოხდეს განახლება და ნამდვილად უნდა მოხდეს განვითარება საზოგადოებრივი მაუწყებლის, ცხადია ჩვენ ვიცით რატომ გვჭირდება ეს თანხა და საიდან და როგორ გადავიხდით მას. ბატონო სურაქ, ქვე როგორც აი გავრცელების სამსახურში მას გეძვირებათ ეს პროექტი, იმიტომ რომ ყველა მის სიძვირეზე საუბრობს და არავინ არ შედის სიღრმეში. აი ზედაპირულად მხოლოდ თანხას ახსენებენ და შემდეგ იწყება გარკვეული მე ძალიან კონკრეტული პასუხი მაქვს, რომ როდესაც ადამიანი ითulis რაღაც სერიოზულ პროექტს თავისი ორგანიზაციის განვითარებისთვის. რა თქმა უნდა, ადამიანი, რომელიც გრძნობს პასუხისგებლობას შემდეგი წლების წინაშე, იმ წლების წინაშე, რომელშიც ამ გადაწყვეტილებებმა უნდა მოახდინონ ხარისხობრივი ცვლა იმ პროდუქტის, რაც შეიქმნება ამ ორგანიზაციაში. ძალიან დიდი წილის სწორი და დროული გადაწყვეტილებების არის ხოლმე იმაზე დაფუძნებული, რომ გარკვეული ვალი შეიძლება თანდევდეს ამ ტექნიკურ განახლებას, მაგრამ ამავე დროს არ უნდა დაგვავიწყდეს ის აუცილებელი მოთხოვნები, რასაც დღეს ტექნოლოგიები ჩვენ გვიყენებენ. თუნდაც მარტივად რო ვთქვათ ახლა, რომ ჩვენ გადავედით 2015 წელში ციფრულ მაუწყებლობაზე. Ну, გასაგებია და ამაზე ვისაუბრეთ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის ჰქონდა გარკვეული პრიორიტეტები, რომ ვალები დაეფარა და ძალიან სწრაფად ვერ განავითარა, ვთქვათ, HD პროდუქტი, ეგრეთ წოდებული მაღალი გარჩევადობის ფორმატის გამოყენება უკვე ისე, რომ სახალხო ხელმისაწვდომი ყოფილიყო, მაგრამ თუ ათქობთ ახლა დღეს უკვე პირველი არხის მაუწყებლობა HD ფორმატშია და თუნდაც რო ვთქვათ სპორტის ფანებისთვის არის უშველებელი სიამოვნება, რომ მათ უკვე აქვთ საშუალება HD ფორმატში უყურონ პირველი არხის გადაცემებს. ასევე რომ ვისაუბროთ იგივე მეორე არხზე, რომ ვისაუბროთ, ხომ ჩვენ სახელმწიფომ გარკვეული თანხები გაიღო ტელევიზიის პლატფორმის გაციფრვაზე. ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ, რა თქმა უნდა, ეს პლატფორმა, თუ მეორე არხიც იქნება HD, მაგრამ ისევ იმის გამო, რაზეც ვისაუბრეთ, რომ აქცენტები იყო პრიორიტეტები დასახული ვალების გასტუმრება და ასე ვთქვათ, ნაკლებად იყო გლობალური ტექნიკური განვითარება, მოხდა ისე, რომ მეორე არხს დღეისათვის მაგალითად არ აქვს ისეთი აპარატურა, რომელიც საშუალებას მისცემს, რომ HD-ში მიაწოდოს მომხმარებელს მაღალი ხარისხის გამოსახულება. ტექნოლოგიები ერთმანეთის თანდევნია და როგორც წესი, ერთ-ერთის წინ გაწევა არის ძლევა საშუალებას, რომ ხარისხობრივად დაეთყოს ეს საზოგადოებრივი მაუწყებლის პროდუქტს. ამის გამო ჩემი აზრით ეს ისეთი პროექტია, რომელიც შეიძლება ღირდეს საკმაოდ ძვირი, მაგრამ ღირდეს იმიტომ, რომ რამოდენიმე წლით გარანტირებული უნდა იყოს, რომ თანდევდეს ტექნოლოგიებს. რა მინდა გითხოთ, აი ტექნიკური გადაიარაღების გეგმა, რომელსაც დღეს ვსაუბრობ და ამისთვის ვარ დღეს მოწვეულები, ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც იწყება მაუწყებელში, რატომ ახლა? გენერალურმა დირექტორმა აღსანა, რომ ეს გეგმა დიდი ხანი არსებობს წინა მენეჯმენტის დროს, მაგრამ განხორციელება იწყება ახლა. ქალწონია, რატომ ახლა? არა, ჯობს ბატონმა ზურამ ბძანოს იყო თუ არა ესეთი პროექტი, რამდენადაც მე მესმის სურვილები. საუბარი ხო პროექტის დონეზე, მაგრამ საუბარი სულ იყო პროექტი თვითონ ბატონი ზურაბიც მონაწილეობდა ამაში, როდესაც ეს კონკრეტული პროექტი
პროექტი ამ პროცესში, როდესაც კონკრეტული პროექტი შეიქმნა და არ იყო ადვილი ამბავი, დიდხანს მუშაობდნენ ადამიანები, რომ ამ პროექტს მიიღო სრული სახე. ამიტომ რატომ ახლა? იმიტომ რომ ტელევიზია არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, მთლიანი პლატფორმა არის ვალებისგან თავისუფალი დღეს და დღეს ახალ გენერალურ დირექტორს აქვს იმის ფუფუნება, რომ იფიქროს მაუწყებლის განვითარებაზე, რასაკვირველია ნება და ინტელექტუალური რესურსიც, რომელიც დაგხვდა ჩვენ ამ ტელევიზიაში. ეს ყველაფერი არის საფუძველი იმის, რომ რეალურად მოხდეს განახლება. სხვა შორის, სანამ ბატონზურებს გადავცემთ სიტყვას, მე მინდა ერთი რამ თქვა, ადამიანები ხშირად მაგონებენ ეს რამეს, რომ აქ ვინც მოდიოდა, ყველა ამბობდა, რომ აი ყველაფერი შეიცვლება, მაგრამ სინამდვილეში არაფერი არ იცვლებოდა. მე ცოტა მიკვირს მათი სკეპტიციზმი, იმიტომ რომ არ ვიცი ოდესმე ყოფილა თუ არა ასეთი კონკრეტული გეგმა გნება ნიუსრუმის შეცვლის, გნება მთელი ტელევიზიის და მთელი საზოგადოებრივი მაუწყებლის ტექნოლოგიური დაიარღების, ტექნიკური განახლების. მე ვიცი ზუსტად და 1000% ვარ დარწმუნებული, რომ ეს ახლა მოხდება. ადრე რატომ არ ხდებოდა და მართლაც იყო თუ არა ესეთი კონკრეტული დაპირებები? მე მგონია, რომ ესეთი კონკრეტული დაპირებები არ ყოფილა არასდროს. ასეთი საშინელი გეგმა და პროექტის სახით? ხო, იმიტომ რომ ხო, არა, გითხრას, იმიტომ რომ მე ვიცი, როცა ადამიანები ამბობენ, რომ არა, ეხაც არ გუჯერა, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაცას პირდებოდნენ და არასრულებდნენ. ბატონო ზურაბ, არ ეს კონკრეტული გეგმა იყო თუ მართლაც სრულის დონეზე იყო? იმიტომ რომ საჭიროება რა იყო, ხა მას მეერავენ ვერ უარყოფს, იმიტომ რომ სავალალო მდგომარეობაში დღესაუბარი იყო 1975 და მე მგონი კიდე უფრო წინაწლებში შეძენილი ტექნიკით, რაც უფრო მუზეუმს მოგვაგონებს ხშირ შემთხვევაში, ვიდრე სამუშაო გარემოს. დაგეთანხმებით, ნამდვილად იყო ისეთი მდგომარეობა, რომ განვითარების აუცილებლობა, ასე ვთქვათ, ჟღერდა, ახლოს იყო და ყველასთვის გასაგები იყო, მაგრამ ისევ იმიტომ რითიც დავამთავრეთ ძინა საუბარი ტექნიკის შესახებ, რომ ტექნიკის გლობალური გადაიარაღების გეგმა, რომელშიც ყველა კომპონენტი თანამედროვე ტექნოლოგიურია და ერთმანეთთან თანწყობადი, ასეთი გეგმა არ იყო რეალიზმამდე მიყვანილი. ამ შემთხვევაში ჩვენ იმ ადამიანებმა, იმ თანამშრომლებმა საზოგადოებრივი მაუწყებლის, ვინც აქამდე პერიოდში აი ამ პირველი გეგმის დამუშავებისას მივიღეთ მონაწილეობა, რა თქმა უნდა შევიგრძენით, რომ ეს იყო ერთ-ერთი აუცილებელი ნაბიჯი, რომ ნაწილობრივ გამოგვესწორებია გარკვეული პრობლემები, რაც ჰქონდა. მარტივად მაყურებელი რო მიხვდეს, მე შემიძლია აუხსნა მსმენელს და მაყურებელს, რაზე იყო საუბარი. მოდით ესე ვთქვათ, ის პროექტი იყო განყენებული პროექტი ნიუზრუმის ახალი სისტემის და უფრო კონცენტრირებული ახალი ამბების სამსახურზე. არ მოიცავდა დანარჩენი ტელევიზიის ტექნოლოგიურ პლატფორმების გაერთიანებას ამაში. ამის გამო ის იყო განყენებული პროექტი და შეიძლება ეს მაყურებელს და მსმენელს აღეკვა იმით, რომ თუ დღეს უყურებს მოამბეს და არ მოსწონს ხარისხი, ვთქვათ, გამოსახულების, შეიძლება ქონოდა გაცილებით უკეთესი გამოსახულება. თუ არ მოსწონს ოპერატიულობა, შეიძლება ქონოდა მეტი ოპერატიულობა, მაგრამ ეგეც არ იყო გარანტირებული. თუ დანარჩენი პლატფორმები ინფორმაციის მოწოდების, თუნდაც ავიღოთ ჩართვის აპარატურა, სატელიტური კავშირის მანქანები, რომლითაც ხდება პირდაპირი ტრანსლირებები მოვლენების ადგილიდან, არ იქნებოდა ხარისხიანი შესაბამისი ამ პლატფორმის და საკმაო ოდენობით, იმისთვის რომ ახალი ამბების სამსახურს ემუშავა სრული გამართული რეჟიმით. მე ახლა ვქნები მართლა რომ არ შეგეკითხოთ ქალბატონი და ბატონო ზურაბ, რა ხდება რადიოსთან მიმართებაში? თუ ეს ანუ რადიოს გავრცელება, მისი სმენადობა, გაუმჯობესება, იქ ამზების დამატება, აი ამ თვალსაზრისით თუ არის გეგმაში ჩადებული კონკრეტიკა? გუშინ საზოგადოებრივი მაუწყებლის რადიოს ერთ-ერთი თანამშრომელი, ჩემი მეგობარი, წერდა ფეისბუქის ჩემს გვერდზე, რომ რადიო როგორც წესი გერი არის საზოგადოებრივ მაუწყებელში. რა თქმა უნდა, ჩვენ ესე არ უყურებთ კონკრეტულად
წეგანაც ვთქვიდა, ეხლა ვიმეორებ, რომ როგორც ახალია მიმდინარე ამბების ბლოგში, ისე მედია წარმოების ბლოგში, ეს თავისთავად ჩადებული არის ინტეგრაცია რადიოსა და ტელევიზიის. ჩვენ რომ მოვედით, ეს კონცეფცია უკვე დაგხვდა. ის, რასაც ეხლა ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის, რომ დავნერგოთ რეალობაში. მაგალითად, როცა დღის განმავლობაში ორჯერ იგეგმება იმ დღის და მეორე დღის ამბები, ყოველთვის ესწრება რადიოს წარმომადგენელი და ჩვენს ინტეგრირებულ ნიუსრუმში ვებ პლატფორმაზე ყოველთვის დევს ის ნამუშევრები, რასაც ჩვენი კოლეგები რადიოდან აბსოლუტურად აქტიურად გვაწყვეტენ დღის განმავლობაში, რაც შეეხება და ესე იქნება, გაგრძელდება უფრო მეტადაც, ასე იქნება, ჩვენ ერთად ვიქნებით მესამე სართულზე, ფიზიკურადაც უფრო ახლოს ვიქნებით ერთმანეთთან და პროდუქტის შექმნაშიც მეტი თანაზიარობა გვექნება, ხოლო რაც შეეხება ტექნიკურ მხარეს, აი ისე ბატონზურა, აი გავრცელების პრობლემა, რომელიც ხო ვისვის და თქვენამ გვთარგმნებთ, აი რა ეშველება ამ ხელათი. მოგახსენებთ, რა არის კარგი და რა არის ცუდი. ძალიან მარტივი გასაგები ენით მინდა აღვნა სიტუაცია, რაც ეხება სატელევიზიო პროგრამების გავრცელებას და რაც ეხება რადიო პროგრამების გავრცელებას. სატელევიზიო პროგრამების გავრცელება 2015 წელში საქართველოს საერთაშორისო შეთანხმებების თანახმა გადავიდა ციფრულ პლატფორმაზე. ეს იმას ნიშნავს, რომ სახელმწიფოს ჰქონდა ამ პროექტის თანადგომისთვის გამოყოფილი გარკვეული თანხები, რომლითაც მოხდა ტექნოლოგიური განახლება ტელევიზიის გადამცემი ქსელის. მაგრამ ამავე დროულად მინდა ვთქვა, რომ ამ გადასვლისას საზოგადოებრივი მაუწყებლის ვთქვათ მაღალი გარჩევადობის სიგნალზე გადასასვლელად ტელევიზიაში არანაირი, ასე ვთქვათ, ფინანსური თანადგომა სახელმწიფოდან ჩვენ არ გამოვიცდია. რაც შეეხება რადიოს, რადიოზე სიტუაცია ცოტა რთულად იყო და რატომ? იმიტომ რომ რადიოს ციფრულ პლატფორმაზე გადაყვანა ნიშნავდა გარკვეული სტანდარტის შემუშავებას სახელმწიფოსთვის, რომელიც სტანდარტისაც უნდა არსებობდეს მიმღებები, უნდა შეძლონ ავტომობილში განთავსებული მიმღებით მიღება რადიოსი და სხვადასხვა საშუალებებით. აღმოჩნდა, რომ დღეისათვის საქართველოშიც რჩება სიხშირული მოდულაციის ეგრეთ წოდებული FM მაუწყებლობა ერთ-ერთ ყველაზე წვდომად საშუალებად იმ თვალსაზრისით, რომ მიმღებიც იაფია ვთქვათ და არის ჩვენ ქვეყანაში. მეორე მხრივ, მაგალითად შემიძლია მოვიყვანო ევროპის გარკვეული ქვეყნები, რომლებშიც ციფრული მაუწყებლობა როგორც ჩაირთო რადიოსთვის, ზუსტად ისე გამოირთო, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ მსმენელს ურჩევნია ის პატარა $3-იანი მიმღები ატრიალოს და იმან ცოტა იხრიალოს, იჭვიტინოს, მაგრამ სრულებით არ აქვს სურვილი, რომ გადავიდეს ახალ მოწყობილობაზე. ამის გამო ჩვენი მარეგულირებელი კომისიას გაჭერდა ამ პროექტზე და ასეთი მარატორიუმი მიიღო სახელმწიფომ, რომ FM-ში დარჩეს რადიო. ამ შემთხვევაში მოდი ასე ვთქვათ, ტელევიზიიდან განსხვავებით ჩვენ რადიოს გავრცელების ქსელს ვთქვათ, ტელერადიო ცენტრ რადიოსთვის არანაირი თანადგომა ამ რადიო მაუწყებლობის დაფარვის ზონების განვითარებისთვის არ მიუღია. ამის გამო 2015-16 წლებში, როდესაც ტელევიზიის ციფრული პლატფორმა ამუშავდა დიდი შრომის შედეგად, ტელერადიო ცენტრთან მუშაობის საშუალება მიგვეცა უკვე უკეთესი იმისთვის, რომ მათ თავისი რესურსით დაემატებიათ გადამცემები და ამ შემთხვევაში, როდესაც ისინი ამატებენ გადამცემებს, ეს ტელერადიო ცენტრი, რა თქმა უნდა, ორგანიზაცია, რომელიც მოგებაზე მუშაობს და იცის, რომ ყოველი დამატებული გადამცემი, ეს არის მომსახურების თანხა, რომელიც საზოგადოებრივმა მაუწყებელმა მას უნდა გადაუხადოს. ეგ ლოცვებში თუ დაემატა, რომ და რომელი გადამცემება დაანშრობა? ნუ თუნდაც ბორჯომში ჩაირთო გადამცემი, რომელიც აქამდე არ იყო. მოდი ესე ვთქვათ, რომ 2 წლის წინ გვქონდა 11-12 გამართული გადამცემი, დღეს გვაქვს 19-ამდე და თუ ეს გაგრძელდა ყოველ წელს ესეთი ტენდენციით, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი მაუწყებელი თანახმაა, რომ
გადაიხადა სამ მომსახურებაში თანხები და ტელერადიო ცენტრმა გააგრძელოს დამატება გადამცემებისა არსებულ ქსელში იმისთვის, რომ ჩვენი მსმენელი იყოს მაქსიმალურად კმაყოფილი, რომ აი საზოგადოებრივი მომხმარებელი ყველაზე წვდომადი რადიო საშუალება გახდეს. ეხლა ორივეს თომისგან ვითხოვ თუ შეიძლება ამ პასუხს ქალდონეი, რა ეს გადაიარაღების გეგმა და ის პროცესი, რომელიც დაიწყება, თუ იქონიებს რაიმე გავლენას ახალი სატელევიზიო სეზონის ვადებზე და თუ იქონიებს რა ტიპის გავლენა იქნება ეს? რა თქმა უნდა, გავლენა ისაც გაჟღერდა უკვე დაწყება ახალი სეზონის, ეს ძალიან ისეთი მოცულობითი პროექტია. დიახ, ესე იგი ჩვენ ახალი ბადით ეთერში გავალთ მხოლოდ იმის შემდეგ, რაც დასრულებული იქნება ეს ტექნიკური განახლება და ტექნოლოგიური გადაიარაღება. აბსოლუტურად ვართ დამოკიდებული ამაზე, ალბათ იცის ჩვენ მსმენელმა, რომ ეს არის დაკავშირებული ტენდერებთან, ამ ტენდერებს თავის ვადები აქვს, ბაზრის მოკვლევა და მოკეთ რთული პროცედურებია. ვნახოთ, როგორ წარიმართება ეს პროცედურები. თვითონ გარემო მესამე საათზე ნიუსრუმისთვის, ინტეგრირებული ნიუსრუმისთვის გარემო როგორც პირდებიან იქნება აგვისტოს ბოლოს მზად, მაგრამ ეს ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ ჩვენ კი ფიზიკურად შევძლებთ, რომ ამოვიდეთ, მაგრამ არ ვიქნებით უზრუნველყოფილი, ტექნიკურად გამართული ვერ იქნებით. ტექნიკურად გამართული ვერ ვიქნებით, ამიტომ ჩვენ დაველოდებით ამ პროცესს და ამოვალთ მხოლოდ იმის შემდეგ, რაც ყველაფერი მოწესრიგდება. მე ზუსტად არ ვიცი ეს როდის იქნება, ალბათ დღეს ძნელია თარიღების დასახელება, მაგრამ ვიცი ზუსტად, რომ ჩვენ გვექნება საარჩევნო პროექტი, რომელიც გულისხმობს რეგიონებში მოძრავი სტუდიით გადაადგილებას, გვექნება გადაცემა, რომელიც მთლიანად დაფარავს, თქვათ, აი ძირითად ცენტრებს, სადაც იქნება არჩევნები და საკმაოდ მასშტაბური პროექტი იქნება საზოგადოებრივი მაუწყებლობის. მე მეკითხე, რა იქნება მანამდე, თუ შეიძლება პერიოდია წინ საარჩევნო მოცხელ. მაგრამ შეძლებთ თუ არა ჩვენ ბადის განახლებას, თქვათ, არჩევნების პერიოდისთვის ან ცოტა შემდეგ? ეხლა მე ამაზე პასუხი არ მაქვს. ცუდი, ბატონო, ზურავს ჩავეკითხოთ თუ მივიღეთ პასუხს, ბატონო. აი ბადებს რა შეეხება? ინფორმაცია კონკრეტული. ისევ და ისევ აღვნიშნავ ერთ ძირითად მძიმე კონკრეტიკას. ეს არის, რა თქმა უნდა, კანონმდებლობა, ტენდერები, შესყიდვების ლეგალური და სწორი მიმართულება მოითხოვს გარკვეულ დროს, ყველაფერს თავისი ვადა აქვს. მეორე არის ტექნიკის საკმაოდ დიდი ჩამონათვალი, რომელიც ჭირდება ამ პროექტის განხორციელებას. ისევ და ისევ იქმნებოდივართ, რომ თანამედროვე პლატფორმებზე გადასვლა, თუნდაც ახალი ამბების სამსახური, რომ ცალკე განყელებულად განვიხილოთ, მაგალითისთვის, რომ ჩამოგითვალოთ ახლა იგივე ჩართვის აპარატები, რომლებიც არის დასაპროექტებელი, რომ მაღალი გარჩევადობის და კარგი ხარისხის ჩართვის აპარატები ჰქონდეთ, იმიტომ რომ რა აზრი აქვს ახალ პლატფორმაზე გადასვლას, თუ ყველაფერი არის მაღალი გარჩევადობის გამოსახულებაში და როგორც კი ვიღაცას ჩართავენ პირდაპირ ეთერში, ის იქნება ძველებურად. იგივე ეხება სატელიტურ მანქანას, სარელეო მანქანას, რომლებიც ტრანსლაციებს ემსახურებიან. ანუ ფაქტიურად გამოვა, რომ თუ არ მოხდა ეს ყველაფერი და ესია ძალიან შორს მიდის, მე ახლა ძალიან მარტივი მაგალითები ავიღე, თუნდაც იმისთვის, რომ დამენახვებია ხარისხში, სად იქნებოდა სუსტი წერტილები ხარისხში, თუ ისინი არ აება. ყველაფერი ეს ერთმანეთზე არის დამოკიდებული და მთავარია, რომ ჩვენ ჩავეტიოთ, ასე ვთქვათ, დაგეგმილ ვადებში, რისი დიდი იმედებიც გვაქვს. აი ამ დღეებშიც ზუსტად მაგაზე მიდის მუშაობა, რომ ფასდაკვლევის ეტაპი უცებ გავიაროთ და არ დავკარგოთ სადმე რაიმე დრო, რომელიც შესაძლოა არ დაგვეკარგა. დავდოთ შესაბამის ხელშეკრულებები მას მერე, რაც ტენდერები ჩატარდება, და მაქსიმალური მონაწილეობა მივიღოთ ამ აპარატურის ინტეგრაციის, გამართვის, ტრენინგების გამართვის, ასე ვთქვათ,
პროცესში, რომ ყველაფერი, რაც უნდა ჰქონდეთ ჩვენ თანამშრომლებს, ჰქონდეთ დროულად და რაც უნდა იცოდნენ, იცოდნენ დროულად. ერთ დავა მაგებია, ცოდნა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ ტექნოლოგიურ განახლებას თან ახლავს საჭიროება ტრენინგების და ახალი ცოდნის შეძენის. ნინო, პირადად თქვენც, მეც გავართ იმ გამოწვევის წინაშე, რომ უნდა ვისწავლოთ ბევრი რამ იმისთვის, რომ შევესაბამოვდეთ იმ ყველაფერს, რაც რისკლებს მივდივართ. ხო, ამიტომ ამასაც თავის დრო ჭირდება. ერთი არის, რომ აპარატურა უნდა ჩამოვიდეს, დამონტაჟდეს და მეორე არის, ჩვენ უნდა ვისწავლოთ მის და მომზადებულების შეხვდეთ ამ ძალიან მაღალ ტექნოლოგიებს. ჯერ ფსიქოლოგიურად უნდა ვიყოთ მზად იმისთვის, რომ ბევრი რამ გვაქვს სასწავლი და მეორე ბევრი დრო არ უნდა დავკარგოთ, მაქსიმალურად სწრაფად უნდა ავითვისოთ ეს. ხო, თქვენ თავად ბრძანეთ აი ძალიან საინტერესო თემას, რომელსაც გვერდსფეროვით, ეს არის საარჩევნო კამპანია, არის ძალიან ბევრი ხელვა იმის თაობაზე, რომ აი ცვლილებების პროცესში რამდენად სრულფასოვნად შეერთვება მაუწყებელი და რამდენად მოიცავს ამ პროცესი. ხარ ისე ჯერებარებოთ კიდევ ერთხელ განმარტოთ რა სახით მოხდება გაშუქება აი ამ გარდამავალ პერიოდში გულისხმობ ხოლმე. ესე იგი ვებ პლატფორმა იმუშავებს ძალიან დიდი დატვირთვით, რადიო იმუშავებს დიდი დატვირთვით და აუწყობს ფეხს იმ პროცესს, რაც იქნება, ხოლო რაც შეეხება სატელევიზიო ეთერს, ჩვენ გვექნება, ეხლა ესე არის დაგეგმილი, კვირაში სამი გადაცემა, სპეციალურად საარჩევნო და ჩვენ მოვივლით რეგიონებს, რა თქმა უნდა, თბილისიდანაც გვექნება გადაცემები, სპეციალური გადაცემები. ფაქტობრივად მე ვფიქრობ, რომ ამ არჩევნების დაფარვა იქნება ბევრად უფრო სრული, ვიდრე საზოგადოებრივ მაუწყებლებს შეუხერხებია ეს სხვა ებში, იმიტომ რომ ეხლა ჩვენთვის ეს მართლა არის პირველი პრიორიტეტი და ამ წუთას არაფერს მეც არ ვაკეთებ, გარდა იმისა, რომ ვფიქრობ, როგორ იყოს ეს პროექტი საუკეთესო და ნახოთ რა გამოგვივა, მაგრამ მე ვიცი ზუსტად, რომ ჩვენი ნება არის ესეთი, რომ რაც შეიძლება ბევრ ადამიანს, რაც შეიძლება ამომწურავი ინფორმაცია მიეცოდოთ არჩევნების შესახებ და მასში მონაწილე ადამიანების და მთელი პროცესის შესახებ. ბატონო ზოგი, აი რასაც ქალბატონი აბზანებდა ეხლა, აი რომ სრულფასოვნად მოიცოთ ეს პროცესი ტექნიკურად აი გარდამავალ პერიოდში შემდეგ ამბობთ ამისთვის, როცა გვასაუბრობთ იმაზე, რომ ძიმე ტექნიკური პირობები აქვს დღეს მოუწყებელს. მე ხო ვიცი როგორ გაჩნდება კითხვის ნიშანი და რამდენი კითხვის ნიშანი ღმერთმა დაიფაროს, რომ რაღაცა გაკეთდეს კარგად. მაგრამ და ხო, მაგრამ ჩვენი ტექნიკური განვითარების უახლოესი ეტაპის პროექტი ზუსტად იმიტომ არის ახლა ბოლო დამუშავების ფაზაში ამ დღეებში, რომ ყველაფერი მოესწროს მაქსიმალურად ოპტიმალურად და არ დაიკარგოს არც ერთი დღე, არც ერთი საათი ისე, რომ შეიძლება ის არ დაკარგულიყო და უფრო მალე მიგვეცა ჩვენი თანამშრომლებისთვის რაღაც ახალი პლატფორმები, რაღაც ახალი საშუალებები ან სამუშაო ტექნოლოგიები. ამაზე ვართ ახლა აწყობილი. მე დიდი იმედი მაქვს, რომ მოესწრება ყველაფერი ისე, როგორც ჩვენ გეგმავთ. მე ასევე არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ქალბატონმა იამათ ძანა და ძალიან სწორად, რომ ჩვენივე ქვეყნის რეგიონების დაფარვა ამ პროცესის განმავლობაში და ახალი ამბების ოპერატიული მუშაობა რეგიონებთან, იქ მოძრავი სტუდიები, ეს ყველაფერი არის ძალიან სერიოზული კარგი საწყისი იმისთვის, რომ ახალი ამბების შესახებ ინფორმაციის დაფარვა ზოგადად გქონდეს კარგი, ფართო და რეგიონალურად ოპერატიული. და თემა, რომელსაც ქალდონია უბრალოდ გვერდსფერო, ფატკუჟურებსაც ალბათ ექნება პასუხი, რა ელის მეორე არხს, რომელსაც ამდენი კითხვის ნიშანი იყო, ამდენი ნებათა ღელვა, პაკეტად ალბათ მეორე განმარტება და იქ რომ შევაჯამოთ, რა იქნება მეორე არხი? ანუ როგორ იქნება რეალიზებული მეორე არხი? საზოგადოებრივი მაუწყებლის მართველ გუნდს აქვს ეს შეთავაზება სამეურვეო საბჭოსთან, რომ მეორე არხი ამ ეტაპზე გამდავითაროთ როგორც სპორტული არხი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს შეძენილი ბევრი პროდუქტი და ჩვენ შეგვიძლია რომ კარგად გავმართოთ მეორე არხი როგორც სპორტული არხი, იმიტომ რომ ყველა დანარჩენი მიმართულება იქნება აი ბევრად ძვირი, ვიდრე ჩვენ ახლა შეგვიძლია რომ ეს ავწიოთ. ამიტომ ეს ვალდებულებები ვთქვათ, აი რაღაც სპორტული ღონისძიებების ჩვენების, მათ შორის საერთაშორისო ღონისძიებების, ჩვენ გვაქვს და საზოგადოებრივი მაუწყებელი ამ ვალდებულებას
ყოველთვის სასრულებდა და საკურთხეველი ჩვენც ეს განმოვიბარეთ, მაგრამ თუ გვექნება კარგად გამართული მეორე არხი აი ამ HD ფორმატის, რაზეც ბატონი ზურაბი საუბრობდა, ჩვენ შევძლებთ ნამდვილად რომ მოვიზიდოთ ბევრი მაყურებელი, მაგრამ იმას რომ მეორე არხი იყოს ტექნიკურად გამართული და თქვათ იყოს დატვირთული ამ სპორტული ღონისძიებებით, ამას კიდევ ჭირდება სამეურვეო საბჭოს მხარდაჭერა და ჩვენ გვინდა რომ აი ესეთი პროექტი შევთავაზოთ ამ ეტაპზე და არ ვიცი ნახოთ თუ მივიღებთ თანხმობას, გავაგრძელებთ სვლა სამ მიმართულებით, თუ ვერ მივიღებთ თანხმობას, მაშინ იძულებული გახდებით რომ ცოტა ხანს გავჩერდეთ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ძალიან ძვირიჭდება ვთქვათ რომ მოვაწყოთ კულტურის არხი, ვთქვათ ცალკე ან ვთქვათ სამბავშვო არხი და ასე შემდეგ. აი სპორტული არხი ახლა ჩვენს შესაძლებლობებს ყველაზე უკეთ შეესაბამება და მე მგონი მაყურებლის ინტერესის დიდი გაუძლებს ამას მეორე არხი ტექნიკური თვალსაზრისით. მე შემიძლია ვთქვა, რომ პირველი არხის პრიორიტეტი ახალი ამბების და ინფორმატიულობის მიმდინარე მოვლენების შესახებ, ინფორმატიულობის დათვირთვით, უკვე წინასწარ ვენიშნავს, რომ კონტენტი, რომელიც გვაქვს, სპორტული კონტენტი, ვთქვათ, მაღალი გარჩევადობით, რომელიც შეგვიძლია მივიღოთ და მივცეთ დიდი სიამოვნება ჩვენ მაყურებლებს, რომ ჩავრთოთ ამ მოვლენებში, მაშინ დარჩება თამაშგარეთ. ნებისმიერი ტელევიზია არის კონტენტი და მისი გავრცელება. ეს ორი ზღვა ენერგია და ხარჯია. აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა მზად ვიყოთ, რომ თუ პრიორიტეტი გახდა მეორე არხზე სპორტი, რა თქმა უნდა, მეორე არხის დანარჩენი კონტენტისთვის წარმოების გადაიარაღებას ასევე ჭირდება ტექნიკური მხარდაჭერა, ასე ვთქვათ, განახლება და შესაბამისად ეგეც ხარჯი იქნება გარკვეული, ამიტომ რა თქმა უნდა შესაფასებელია ეს. და მეორე, მისი გავრცელება ასევე დაახლოებით 20%-ით გაზრდის თუნდაც ყოველთვიურ ხარჯებს იმაზე, რომ დღეს ვრცელდება სტანდარტული გარჩევადობით და ვთქვათ, გადავწყვიტეთ და იანვრიდან გავავრცელეთ მაღალი გარჩევადობით მეორე არხიც. ეს რა თქმა უნდა ზუსტად ამიტომ ჯერჯერობით არის გაცილებული. თუ იქნება ნამდვილად შეგვიძლია დავყოთ ბორტი მაყურებელს, რომ იქნება მაღალი გარჩევადობის ფორმატით, ანუ იქნება HD. და ბოლოს ქაუტანემ ვასრულებთ, მაგრამ მინდა რომ უბრალოდ ძალიან მოკლედ მეპასუხოთ, აი კონკურსის შედეგად გამარჯვებულ გადაცემებს როდის შევთავაზოთ მაყურებელს, რომ მოლოდინი ძალიან დიდია, საკმაოდ საინტერესო წარმართა კონკურსი, ბევრი იყო დაინტერესება, კითხვის ნიშნები, მაგრამ იმედია რომ ყველაფერი სწორად შეირჩა და აი როდის ისილო სამ. ანუ როდის გვექნება ახალი ბადი, კითხვა არის ესეთი. ხო, შენ ყველაზე უფრო რეალისტური გათვლით ეს უნდა იყოს იანვრიდან, თუ ბატონი ზურაბიც დამეთანხმება რომ ეს სასწაული იქნება ალბათ იანვრიდან. ძალიან დიდი მადლობა, ფიქრობთ საკმაოდ საინტერესო თემაზე ვისაუბრეთ დღეს ჩვენი სტუმრები გახდნენ საზოგადოებრივი მაუწყებლის სტრატეგიული განვითარების სამსახურის ხელმძღვანელი ქალწონი იანთაძე და საზოგადოებრივი მაუწყებლის პროგრამების გავრცელების სამსახურის უფროსი ბატონი ზურაჭელიძე. მე ჩვენს მსმენელს მაყურებელს მოუწოდებ რომ გვიყურონ, გვისმინონ ჩვენ ვებგვერდზე, გაიცნონ სიახლეებს, გულშემატკივრობა გამოჩვენონ ჩვენდემი და ჩვენ ვიცდებით რომ ძალიან მაღალი რანგის, ძალიან ახალი ტიპის ტელევიზია შევთავაზოთ, რომელიც ყველა მაყურებლისთვის და მსმენელებისთვის იქნება საინტერესო. მე გემშვიდობებით ხვალამდე, პიკი საათი, ხო, 17:25-ზე კვლავ დაბრუნდება ეთერში. საღამოს პიკი საათი, საინფორმაციო ანალიტიკური გადაცემა. Мино Рамишвилтан ერთად.